ჩვენს ტრენინგზე ხშირად არის ხოლმე ესეთი кейსები, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიხშირით რაც არის ხოლმე, ეს არის ეს მომენტია, როდესაც მონაწილეები გვეუბნებიან, რომ რა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, როდესაც უცებ ვიღაცა ჩვენი გუნდის წევრი ადგილზე არ არის. ანუ აქ არ არის მხოლოდ იმას საუბარი, რომ სამუშაო ძალა მოგვაკლდა, ან ადამიანური რესურსი მოგვაკლდა, ყველაზე დიდი პრობლემა იქნება ხოლმე მაშინ, როდესაც ცოდნა მოგვაკლდა. ანუ ადამიანი, რომელიც თავის კომპეტენციით იყო გამორჩეული, რაღაც მომენტში, არ ვიცი, ავად გახდა თუ რაღაც მივლინებით წავიდა სადღაც თუ, რა ვიცი, 1000 რაღაცა შეიძლება მოხდეს, ეხლა იმას აღარ გულისხმობ საერთოდ თუ წავიდა გუნდიდან, ხო, ეგ კიდევ დიდი ამბავია, მაგრამ გამოგვაკლდა რაღაც დროის განმავლობაში კომპეტენცია, ცოდნა და ეს ხშირად არის ხოლმე რაღაც ვაკუუმი იქნება, რომ არავინ არ იცის როგორ გაკეთდეს, ხო? ეს ვანო მიცოდა, ეს პეტრე მიცოდა, ის ნინო მიცოდა, ის პავლე მიცოდა, დაურეკეთ, ვერ უკავშირდებით, მოკლედ არის ხოლმე ერთი ამბავი, გაწევა და გამოწევა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც თანამედროვე პროექტის მართვის სახელმძღვანელოებშიც და პრაქტიკაშიც უკვე ძალიან აქტიურად გამოიყენება, არის ის, რომ მნიშვნელოვანი, როდესაც გუნდში პროექტის მენეჯერს აქვს იმის საშუალება, რომ ყველა კომპეტენცია იყოს ერთად, ანუ გარე არ ქონდეს საძებნი ესა თუ ის კომპეტენცია. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ამ კომპეტენციის დაშიარება მოხდეს გუნდის წევრებს შორის და რაღაცნაირად ბალანსი იყოს შენარჩუნებული, რომ რაღაც ერთი უნიკალური ცოდნა ერთ ვიღაც კონკრეტულ ადამიანს არ ქონდეს თავში, იმიტომ რომ მერე მსგავსი პრობლემები არ შეგვექმნას. აი როგორ მოვაგოროთ ეგ ამბავი, აი ეს ბალანსი როგორ დავიჭიროთ და ისეც არ გავაკეთოთ, რომ ყველაფერი აკეთოს, არამედ კონცენტრირებულად იყოს ხალხი თავის საქმეზე, მაგრამ აი ამ ცოდნის ბალანსის პრობლემა მოგვარდეს, აი მას ჩვენი ტრენინგის განმავლობაში გასწავლით. თუ თქვენს პროექტის მენეჯერი ხართ, მსგავსი პრობლემები, მსგავსი საჭიროებები ხშირად გიდგათ წინ, გირჩევთ რომ მოხვიდეთ ჩვენს ტრენინგზე და გასწავლით როგორ გავამკლავდეთ ამ პრობლემებს, როგორ მოაგოროთ ისინი. ინფორმაცია აღწერაშია, შეგიძლიათ ბმულს დააჭიროთ.